სალამი მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ გვიგნობს, რომ წავიდეთ ჩვენი მონოგოგლების კუსტპის ოფროუდზე. მართალია ცოტათი ღამდება, მაგრამ ექსტრემალისტი ბიჭები ვართ და მოკლედ გაასწორებს ეგ ამბავის. ერთი მინუსი რაც აქვს ამას არის, რომ ძაღლებს იმენა ეზიზღები რა. ნოდოს. წადი და გამოყვე. აი. აქ ვიყიდოთ, არ ექნება. წყალი არ გაქვს? წყალი. მაგისკაპავდი ნელი არ არის გურბალ. რომ უნდა რა, რაღაც რამდენჯერმე რომ იმას იზავ გაივლი მერე უკვე. 15 ჯერ რო წავიქცევ მე დავამუღავ. სადღაც ეგრე, სადღაც ეგრე. დროებით აბა? აბა, მიდი. ოი მამა. არანაირი წაქცევები. თავარია ძალიან არ დაგვიღამდეს. და მოკლედ აქედან როგორც ბატონმა ნოდარმა განაცხადა, აღმოჩნდებით მთაწმინდაზე. ხო სწორი ვარ? გენაცვალე, ესე უნდა დაგეთანხმოს ადამიანი ყველაფერს. ძალიან სასიამოვნო. Hello. Ah. იმედია კარგად არის. სავარაუდოდ მიკროფონი, რომელიც ნოდოს ტელეფონზეა დაკავშირებული, ეხლა არ მუშაობს, იმიტომ რომ ნოდო არის ჩვენც სადღაც იქით. ქვემოთ ჯერჯერობით, მაგრამ ველოდები რა თქმა უნდა სანამ ამოვა. ვცდილობ ამაზე ხედებით დავტკბეთ. კუსტპას კუს ფორმა აქვო და რავი, აქედან არაფერი არ ეტყობა კუსი ამას. წავედით. თუ ჩამორჩენას აპირებთ, ამისი წამოკას უნდა ვიაროთ და ქვიაზე რა. არ გაჩერდა. არ გადაგივარდეს ბორბალი პროსტო. ეგ თემაა რა. ხო და მაგრამ წილში მე მგონი ჯობია ხელით წარება. მიდი, მოდი მივიდეს და თუ შევამშინე რომ მივარდება, გავჩერდით. მოდი გვიანი არ უნდა იყოს. ხალხი დადის ფეხით, რაც ძალიან სასიამოვნოა რა. Good. გაწეული პედლის მადლი. იდეალურად ჩანვართ, კაცო, კამერას არაფერი არ ჭირს. მეც არაფერი არ მჭირს, ეხა აი კიდევ ერთხელ დავხედოთ. პატარაზე, ძალიან პატარაზე. ქვა სადაც პატარაზე მოხვდა, ეგ არის და ეგ. წავედით? რადო არ კი. კაი, ნელ-ნელა დავუშვათ ეს სილამაზე თან დავათვალიეროთ. მოკლედ, ნახევარზე მეტ, სადღაც 60%, 65% გზის გამოვიარეთ. დაგვრჩა 35% და ესეთი ლამაზი ხედები იშლება, ხედავთ აქედან მთლიან თბილისზე. ძალიან ლამაზია. კაია რომ გამოვცადეთ. აი, მეორე დავანახოთ, კარგია. Let's go. Let's go და let's go. წავედით. უძოსთა არის აქ. უძოსთა არა, მარჯვნივ მივდივარ, მარცხნივ მივდივარ, მარჯვნივ მივდივარ, მარცხნივ მივდივარ. მოავირიეთ. მთაწმინდის პარკი არის რატომღაც იქით მიმართული, მაგრამ არ დაიჯეროთ, აი, არავის ჩავიდე, მე ვიყო. კუსტბა. მე წავედი ველოსიპედით, დავიჯერე და იქ ჩავედი და ძალიან ვიდანე თაცმიდის პარკი არის იქით. იქით არისო მეგობრებო, ამიტომ თუ უნდა წავიდეთ. იქ სულ რო იქით ყოფილიყო, მე მაინც არ წავიდოდი. გაუშვებდი ბატონ დავითს მარტო. რაღაცა შენ კაი საშინელ ადგილას მომიყვანე. კი, ნამდვილად. ძაღლი არ შემხედრია წინაზე. მოდი ეხლა ვიმეჩნიე. როგორც ნახეთ და დარწმუნდით მეგობრებო, ძაღლი ამ ტრანსპორტთან ვერ მეგობრობს. იდეალური ლოკაცია მაშინათა ფილმების გადასაღებად. რაღაც ქიმიური ნარჩენები არის რა, არ ვიცი რა. იმედი აქედან სამი თვალით არ ჩავალთ. სამი ფეხი გამოგვადგება ბორბლის. სამი ფეხი გამოგვადგება, ერთი დაყენების დროს შევყერებით. სად მომიყვანე? აღარ საწვი და აღარ მიდარ. ანუ იმენა რომ წერნის ის არის რა, აი კანიბალების ქოხები რო არის, ეგეთ ადგილას მომიყვანე. და აქ ეხა საიდანღაც აა ის არის, სათბურია ბიჭო. არა, მოდი მალე გავესალოთ ამ ადგილს. ანუ პირდაპირ უნდა ვიაროთ და ეგრევე მოვიდეთ. ხო, ძაღლი არ მინდა რომ შევხვდეთ და არც კანიბალი. თხილად ქიმიური ნარჩენებიაო. აი, ხო? აი ამ კიბერების ფეხები თუ გადაგირჩევთ, ესე იგი მაგარი მუხლები გაქვთ. Come on. Yeah! აქაც მოუნდა ენასვალო რა უკვე. ოპა! მართლა არ ყოფილა ისეთი ხარა. ნამდვილად კარგად შეიძლებია უკვე. ეხლა საერთოდ უნდა წავიდეთ. ეხლა ჯობია მარჯვნიდან მოვაროთ ჩვენ. მარჯვნიდან თუ მარცხნიდან? ხო, მარცხნიდან. ცოტა გვერდება ეს უკვე მეორე მაგრამ არა უშავს. რო გავიდოდი, ეხლა ხო მარჯვნივ უნდა მოვუყიდოთ, ეგ მიგონის. წინასწარ უმესხი რა. მარჯვენა ეს აცობი არ არიან. ცოტა ხანი ჩამოვწეთ და ისე რა არ ვინ გვიშავს. ნო და ბატონი დავითის გათვლით ეხლა მარჯვნივ უნდა წავიდეს, მაგრამ რეალურად მარცხნივ მივიდივართ. სიარულებისავით თუ ვიღებ, მაგრამ ფეხით მივიდივართ. ეხლა მარჯვნივ, ნამდვილი მარჯვნივ თუ ნამდვილი მარცხნივ? ჯერ ნამდვილი პირდაპირ და მერე ნამდვილი მარცხნივ. პირდაპირ. Reminiscing the good old days, remembering to forget all the bad. მოკლედ, დღეისთვის სულ იყო, მეგობრებო. ამ დღევანდელ დღეს შეეწინა ჩემი Insta360 X5-ის ეკრანი, ცოტათი დაიკატრა და დავკარგე ესეთი ბოიას მიკროფონი, დარწმუნებული გზაზე ეხლა როგორ ემართება გაჭირა. მაგრამ ჩემი აზრით ეს უკვე ისეთი გამოვა სამეგობრებში და სხვები იქნება. ასე ბატონი დავით. ეს მაგის იყო, რო პირდაპირ გავარული შოქიც და პატრონი.